მეტი არ გააკეთა. შარიკი თუ გადამიტრიალა. ხო. ვეღარავის ვეღარ დავიტოვ. რა მინდა და? რა მინდა და? მიყვარხარ მე ჩემის გადანგრეულო, მიყვარხარ! გაიცნე? ხელზე რომ ვეამბორე ივანიშვილს და ხელზე რომ ვეამბორე, ის კოცს და დამიბრუნოს უკან. დედა ღამს მარტო, მამა ქონდა. როგორ მიყვარს ჭამა სუფთა ხაერზე. ნამსხმარი ყავით. ნამსხმარი ხაეროვანი და სისხლს გვაძლევს. ვარ ნაზუქი ვითარ. გამოძახება გვინდა, ეზოში ყავს და რა ვქნათ? ეს ხვლიკი ეზოში, ეზოს ხვლიკია. დიდი ხვლიკი. ეუ რა გავჩნდი, ალნაირი დოუნდობელი. ხო და ბავშვი მე ვთქვა რა, მეთქი ჩემ შვილს არ გაგატანკე მეთქი, ცოცხალი თავით არ გაგატანკე მეთქი. აი თუ არ გამატანაო, ძალად წაგართმევ. ხო, კარგი, ხო. მივდივარ ჩემი ცხოვრებიდან და არასოდეს აღარ დავბრუნდები, გაიგე? მშვიდობით. დედა. გურამ! გურამ, აე! ბიჭო, გურამ! ბატონო ის გურამ, ის! ბატონო უმცროსო, ერთი წუთით თუ შეიძლება დაატოვოთ. ვაიმე, ვაიმე. მე კაცი ვარ თუ პრობკა? მიდი, შემეეხვიე, მიდი, ბიჭო. ანუ შემემეხვიე რომ პარკინგ მიუვა. 103, 104, 106, 108, 107, 105, რას მაფლენინებთ კაცო? ჯერ ჩემი კვარი დაიხმარეს ეხლა. მე ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ ჯიგარი ხარ. იხარეთ ბავშვებო, იმრავლეთ ბავშვებო..